ძვირფასო ჩემო თანამემამულეებო, ჩემო ქართულო ხალხო და არაქართულო ხალხოც. ყველას, ვისაც გულის მაგივრად ჩვარი არ გიდევთ მკერდში. დაეხმარეთ შესანიშნავ ონლაინ მედიას, მე გაზეთს ვუძახი ამას მაინც, ონლაინ გაზეთს ბათუმელები, რომელსაც არ აქვს ფული, ანუ არის პატიოსანი ხალხი. ვისაც არ აქვს ფული, დღეს ის ყველა პატიოსანი ხალხი. მე როგორც დამოუკიდებელი თეატრის რეჟისორი, ორმაგად კარგად ვიცი ეს პრობლემა. ამიტომ დაეხმარეთ კარგ ხალხს, არ უნდა დაიხუროს ესეთი გაზეთი. არ უნდა დაიხუროს თავისუფალი კარგი ადამიანების საქმიანობა, არ უნდა დარჩეს ჩვენი ყურადღების მიღმა. როგორც შეგვიძლია ყველას გადაურიცხოთ მათ, რაც შეგვიძლია.